გამარჯობა, მე ვარ ლევან ჭედია, ვისკის მოყვარულთა კლუბიდან და დღეს დავით ველიჯანასთან ერთად ვიმოგზაურებთ ჯიმშერის ვისკის დისტილერიაში. მოგესალმებით ყველას, მადლობა რომ ხარს მიჭერთ. შევედით, დროა. ჯიმშერი. Ძალიან მაგარ ადგილას ეს არის ჯიმშერის დისტილერია და პატრონი ჯიმშერი. დიდი მადლობა მას მეგობრისთვის. ჯიმშერის დისტილერიას რაც შეეხება, ჩვენ დისტილერია დამთავრდა, ამ დისტილერიის მშენებლობა დამთავრდა წელს, ამ პანდემიის ხანს დავასრულეთ და უკვე დავიწყეთ სინგლ მალტების წარმოებას. დაგათვალიერებინებთ, აუცილებლად გაჩვენებთ ყველა ჩვენ ტექნიკურ შესაძლებლობას, ძალიან საინტერესო ტექნიკით თუ არ დახჭურვილი, ის რაც გვაძლევს საშუალებას, რომ მივიღოთ მსოფლიო დონის სინგლ მალტები. ბლენდზე აღარ არის უკვე საუბარი, ის ყველაზე განსხვავებული და განსაკუთრებული პროდუქტი, რომელიც მოგვცემს იმის საშუალებას, რომ ქართული ვისკი იყოს თავის დონეზე და იყოს აღიარებული, როგორც არის იაპონური ვისკი, როგორც არის უკვე ტაივანური ვისკი. ჩვენი კონცეფცია გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ეს ვისკი იყოს სრულიად უნიკალური და სრულიად უცხო სხვა ვისკებიდან. ქართული, კი ბატონო, იმიტომ რომ პირდაპირ კავშირშია ქართული ღვინის კულტურასთან. ჩვენი ვისკი მოგეხსენებათ, რომ ინახება კასში, რომელშიც მანამდე ღვინო ასხია. ეს ღვინო თავის აი თვისებებს, თავის ტონებს, თავის გემოებს, არომატებს ძალიან საინტერესო ამბავს ყვება. ეს ყველაფერი ანუ გადმოდის და რაღაცა ორიგინალური ხდება და ამ დროში იმდენად საინტერესოდ ვითარდება და ფორმირდება, რომ ეტყობა, რომ არის ქართული და ეტყობა, რომ ღვინის კასში ნამყოფი. ეს საკმაოდ საინტერესოა, მე მგონი. ისევე როგორც სხვა ვისკების შემთხვევაში, იქაც კონცეფცია არსებობს. მაგალითად, მაკალანი. ის ტკბილი ღვინის კასრებს თავისი ის ნიუანსები ახლავს, ის რაც მაკალანს ესეც საინტერესოს ხდის. ზუსტად ეს არის აი ეს მიგნება, ჩვენი მიგნება, რომელიც დაპატენტებული გვაქვს და რომელზეც ამდენი მეორე ათწლეულია უკვე, რომ ამ თემაზე ვმუშაობთ. ის არის ზუსტად, რომ ეს ვისკი არის სრულიად თავისი ფილოსოფიით და თავისი ისტორიით არის განსაკუთრებული და განსხვავებული და ქართული. ექსპერიმენტებს ვაპირებთ და ეს პროცესი წინ ბევრი საინტერესო რაღაც გველის. ქერის ავალს იყენებთ მარტო თუ შერეული, ვთქვათ, ამ შემთხვევაში ეხა რასაც ვთქვით, ეს არის ერთ ალაოიანი ქერის ალაოიანი. ქართული ქერი. ნაწილობრივ ქართული ქერი, ნაწილობრივ შემოტანილი ქერი, იმიტომ რომ აქაც ქერის ალაოს წარმოებას აქ ვაკეთებთ, ეგეც დაეწევა, უბრალოდ უკვე მასშტაბურად. ძალიან საინტერესო პროექტს ვაკეთებთ ახლა და მალე მედია სრულად 100%-ით ქართულ ალაოზე ვიქნებით დამოკიდებული. რაო ძალიან ბევრი რაღაც საინტერესო გვაქვს. ისე იდეაში ხომ ვფიქრიათ ტორფზე? იცით რა, ტორფს რაც შეეხება, გეტყვით, ტორფი რა თქმა უნდა არის მოყვარულები. ჩვენ შემთხვევაში აქ ტორფი საერთოდ არ აქვს, იმიტომ რომ არ გადაეფარა ის ღვინის ელეგანტური ტონები, არ გადაეფარა ამ ტორფს. იმიტომ რომ ტორფს მაინც ძალიან ისეთი ინტენსიური, ძლიერი ხასიათი აქვს და თავისებურად დომინირებს სხვა პროცესში. ხო და რა თქმა უნდა, მაგ მიმართულებას ვაპირებ, ჩვენ გვაქვს არაჩვეულებრივი მიგნება შებოლოა წავამზე. წავამზე შეიძლება რომ გაკეთდეს იმისებს თავის დაპატენტებული. ეგ უკვე გამართული გვაქვს ეს სიტუაცია. გვაქვს რაღაც ნიმუშები, რომელიც ძველდება. ცოტა ხანში ეგეც გამოვა. და გრადუსის აწევას ხო არ ფიქრობთ სამომავლოდ ვისკიზე? არის დიდი მოთხოვნა იმასთან დაკავშირებით, რომ ძალიან ბევრს უნდა, რომ კასრის გრადუსი დამოუშვათ. რაც ძალიან საინტერესოა, ჩვენ გაგასინჯებთ ჩვენ კასრებს და ჩვენ თვითონ დარწმუნდებით, რაზეა საუბარი. არ გამოვიცხოვ ამასაც, გავაკეთებ, იმიტომ რომ თავის მოყვარული ბევრი ხო კასრის ძლიერი, მე პირადად მაგალითად მივესალმები და თავისთავად ხარ მე უფრო ძვირი იქნება კასრის ძლიერის, მაგრამ ნუ
ბევრი ყავს, ვისაც ძალიან უყვარს გასრის სიძლიერის და ეტრფის. მათ შორის მე. ვაპირებ მაგასაც აუცილებლად. ეს ისეთი პროცესია, თუ გვინდა რომ ისტორია შევქმნათ ქართული ვისკის, ამას უნდა 5 წლიანი გეგმა, მინიმუმ 20 წლიანი გეგმაზეა საუბარი. აი ხა მე ვფიქრობ, რომ დღეიდან 2005-დან დღემდე ხო რამდენი წელი გავიდა რა, 2005-დან დაიწყეთ ამაზე მუშაობა. ექსპერიმენტები იდეიდან უკვე მოქმედებაზე გადასვლა. დღეს უკვე მე ვფიქრობ, რომ დღეიდან ალბათ 15 წელიწადში სოფლიოში ჩვენ პროდუქცია შესამჩნევი გახდება. ანუ ძალიან ძელვა, ძელვა, მაგრამ რაღაცა გამოვა იმედია. აუცილებლად. ამ შემთხვევაში მარტივი არ, რთულია. ყველა შემოქმედები დაგვიწყვეტ. კი ბატონო, წამოგძანდით, წამოგძანდით. ეს არის ჩვენი დისპლეია. ეს არის ბანადგარი, რომელშიც სიმბოლოები იხდება, სიმბოლოები. სახაში, ეს არის სახაში, ეს არის ჩვენი დისტილერიისთვის შექმნილი სახაში, ეს არის ხელით აწყობილი და მხოლოდ მხოლოდ ხელით ხდება ამის მართვა. ეს არის პერიოდული მოქმედების. ეს აქაეწყოთ თუ არა, ეს არის გერმანიაში აწყობილი, ეს არის უძვირესი, უმაგრესი. აი ეს დანადგარებზე იხდება კი, უმაღლესი დონის ვისკი. რამდენი ლიტრია? ამას ერთჯერზე შეუძლია გამოხადოს 1600 ლიტრა. ერთჯერზე, მაგრამ დღეში შეუძლია 3ჯერ გამოხადოს. რაც შეიძლება აი იმ დანადგარს, ის არის სრული კომპიუტერიზირებული ავტომატიკა, რომელთაც ეს არის უწყვეტი მოქმედების, რომელიც არ ჩერდება, ანუ 24 საათი მუშაობს. და იმართება კომპიუტერი. ეს უკვე არის სხვა ტიპის დისტილაციის ანდიდებით შეიძლება და ეს უკვე სხვა მასშტაბის არის. ეს არის ძალიან ძლიერი დანადგარი. ანუ ჩვენ გვაქვს სრული შესაძლებლობა ვაწარმოოთ ფართომასშტაბიანი ასე ვთქვათ ვისკის სინდომალტები, ასევე ბლენდები და ახლა კიდევ იდე ახალ საინტერესო პროდუქტებზე მუშაობთ. აი თუ სუს თუ გრძნობ. აი ხარი, ეხა ხდება აი ალაოს ფერმენტაცია. ხო. აი ხა ხდება წავიდეთ გაჩვენ. აა ეხა ხდება გაჩვენ. ეხა მიმდინარეობს შელესვა. ხო. ეხა მიმდინარეობს შელესვა, ეს რას ნიშნავს? ეს ხდება ანუ ალაოს გადაყვანა, ანუ შელესვის მეთოდით გადაყვანა დაშაქრების პროცესი მიდის ახლა. დაშაქრების შემდეგ მოხდება ამის შემდგომ დაცება, შესაბამის ტემპერატურაზე გადასვლა ამის შემდეგ და მეორე ხდება ფერმენტაცია. ჩვენ 2017-ში მოხდა პირველი კონკურსზე გაგზავნა ჩვენი პროდუქციის. 2017 წელს ვე მივიღეთ ერთი ოქრო და 4 ვერცხლი. ოქრო მივიღეთ ლონდონის ერთ-ერთ ყველაზე საუკეთესო და პრესტიჟულ კონკურსზე, The Business Spirit ესე ქვია ამ კონკურსს. რომელშიც მონაწილეობს სოფლიოს წამყვანი ვისკები. ჩვენ მე დაჯილდოებაზე ვიყავი ჩასული, მედლები გადმოგვცეს და ჩვენთან ერთად დაჯილდოვდა ჩივასი კომპანია ჩივასი და გლენმორანჟი. აღარ ვლაპარაკობ უკვე სხვა ძალიან ბევრი მონაწილე იყო. ჩვენთან ჯერ ჩივასის მერე ჩვენ ვიყავით და მერე გლენმორანჟი დაჯილდოვა. ამ ძალიან მაღალი
დონის კონკურსზე მოვიგეთ, ოქრო ავიღეთ და ტოპ 10-ში დაასახელეს საფერავის კასი, როგორც რეკომენდირებული პროდუქცია ფასის და ხარისხის შეფარდებით. ანუ ძალიან დიდი აღიარება მოიპოვა და აღიარეს როგორც out of ordinary, ანუ აბსოლუტურად რაღაცა განსხვავებული ხედვით შექმნილი პროდუქცია, რომელიც უკვე მსოფლიო ვისკის, მსოფლიო რუკაზე გამოჩნდა. ეს საკმაოდ, აი, არ ვიცი, ძალიან დიდი მიღწევაა ჩემი აზრით. აი 2017-დან მე მოყოლებული ჩვენ უკვე 2018-ში მივიღეთ მონაწილეობა, აქაც ავიღეთ ამერიკის კონკურსზე The Best The World Whisky-ზე ავიღეთ მეორე ადგილი და ასე შემდეგ, გვაქვს სადღაც 14-მდე ჯილდო. ესე იგი რებიას კი აქვს ახალი ისინია თუ ძველი სპირტია თუ რომელია? ეს არის უკვე სადღაც უკვე მე 7 წელია. ხო, ზოგი აი ხა ეს მე 7 წელია. მე 7 წელია. ეს ბლენდია თუ? ეს ბლენდია, ეს ბლენდია. ხო, მათქოვეთ ერთი წამი. ეს რისი გასრია? ეს არის საფერავში. და რამდენი გრადუსია? ეს არის 68. შენის მართლა ძალიან გავს, ისევე არ გაქვია. ჩირის და მშრალი ხილის და ყოველთვის ამას ყველაფერი მაქვს. კი, ყველაფერია. ან ძალიან სხვანაირი რაღაცა. გამოდის უფრო გარკვეული. და აი გამოჩნდა ის ხალის ის კი, შუშკუნაც და სიცხარეც სამოდო კასრიც. კასრიც კარგად იმდგომა, ძალიან მაგარია. კასრების შეიძლება ხორების მიაც. აი ხა გამოვა ერთ საიდუმლოზე. ეხლა გამოდის პროდუქტი, რომელსაც ეწევა ტრიბულ კასკ. აჰა. და იქნება ძალიან საინტერესო. ეს საიდუმლო ჩვენთვის არის თუ გავუშვათ? გავუშვით. აბა გავუბორჯოს. წარმატებებს გისურვებთ. გავუბორჯოს და ეს პირველი ნამიჯებია და დაწინებული ვარ რომ გავავ წლები და ჩვენ საერთოდ მონდომებას ყველა ძალიან დიდი დაფასებით და სიყვარულით შეაფასებს ამ პროექტს და ისე ამონებს და მარჩეული პროექტი და თან ის ჩვენი ქვეყანა იქნება ცნობილი არა მარტო მეღვინეობით და არა მარტო სხვადასხვა ჩვენი მიღწევები, არამედ აი ჩვენი ვისკითაც რო იქნება ცნობილი, აი უფრო ეს იქნება ერთ-ერთი კიდევ და კიდევ წარმატება ამ ჩვენს დიდ წარმატებაში. ვინ შემატკივრობთ, ესე იგი, როგორც კლუბი, ასევე ინდივიდუალურად როგორც ვისკის მოყვარულები და ჩემთვის კიდევ ყველაზე მთავარი რაც არის, როგორც აი ქართული პროდუქტი, უროდ ქართული დროშის ქვეშ. აი ხია რომელი ნაწყობი. გავუმართოთ. წარმატებები. და მადლობა კიდევ ერთი. მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ.